ასეთი აკვლევის შედეგები, რომელიც დედაქალაქის მერიამ და ამერიკელმა კონსულტანტებმა ერთობლივად ჩაატარეს. რამდენად იმუშავებს თბილისში გზების განტვირთვის ამერიკული მოდელი და რა რეკომენდაციები აქვს თბილისის სპეციალურად ჩამოსულ უცხოელ კონსულტანტებს? ჩვენი სიუჟეტი თემაზე. ყველას, ვისაც ავტომანქანა და მართვის მოწმობა აქვს, შეუძლია ტაქსისტობა იმ წუთიდანვე დაიწყოს, როცა თავად გადაწყვეტს. ამისათვის მხოლოდ ტაქსის ნიშანი დასჭირდება, რაც დედაქალაქში უკვე 60,000 ადამიანმა შეიძინა. სწორედ ამდენი ტაქსი მოძრაობს დღეს თბილისში და როგორც კვლევის შედეგად აღმოჩნდა, საცობების შექმნის ერთ-ერთი მთავარი მიზეზიც ტაქსების ასეთი დიდი რაოდენობაა. სფერო, რომ მოწესრიგება საჭიროებს, ამაზე ყველა უწყება თანხმდება, სამთავრობოც და არასამთავრობოც. ეს სფერო მოითხოვს რეგულირებას იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენი ოჯახის წევრი რომ ჩაჯდება ტაქსში, ჩვენ უნდა ვიყოთ დაცულები, უნდა ვიყოთ გარანტირებული, რომ უხიფათოთ, უავარიოთ, აფეთქების გარეშე თუ ის გაზია გადაყვანილი, ბორბალი რო არ მოძრეს და ყველაფერში თავი განვით უკაცრავად, მაგრამ სანიტარული წესრიგი უნდა იყოს მანქანაში. შალვა უგბაიძე დღეს პრობლემის მოგვარების ამერიკულ ვერსიას თავად სტრატეგიის ავტორების განისმენდა. ამერიკაში მცხოვრები და ერთ-ერთი სატრანსპორტო კომპანიის დამფუძნებელი, წარმოშობით ქართველი რიჩარდ კრისი ამბობს, რომ ამ სტრატეგიით ნიუ-იორკში მოძრაობა უკვე მოაწესრიგა. მეგაპოლისში განხორციელებულ გეგმას ახლა თანამემამულეებს უზიარებს. მიაჩნია, რომ თუ ხელისუფლებას ქალაქის განტვირთვა უნდა, მოსახლეობის სოციალური მდგომარეობის მიუხედავად ტაქსებზე გარკვეული რეგულაციები უნდა ამოქმედოს. მე მესმის, რომ ხალხი გაჭირვების გამო გადაჯდა და შეიცვალეს პროფესია და გადაჯდნენ მანქანებზე და დღევანდელ დღეს ამ ტაქსებს მართავენ, მაგრამ ესეთი აუზაური არ შეიძლება რომ იყოს. ანუ უნდა დაალაგდეს ქალაქი ისე, ნუ ყველანაირი სტანდარტები და წესები, ანუ მანქანის რეგისტრაციიდან მართვის მოწმობებამდე ყველაფერი უნდა ჩამოყალიბდეს და შეიცვალოს. რეგულაციებზე უკვე იფიქრეს ქალაქის მერიაში და თბილისის განსატვირთად 5-პუნქტიანი გეგმა შეიმუშავეს. გეგმა 2 წელზეა გათვლილი და შესაბამისად საბოლოო შედეგსაც მერია ამ დროის გასვლისა და 5-ივე პუნქტის ამოქმედების შემდეგ ელოდება. ამ პუნქტებს შორის კი ერთ-ერთი სწორედ ამერიკელი კოლეგის მიერ რეკომენდირებული რეგულაციების ამოქმედებაა. პრაქტიკულად თბილისში რეგისტრირებული ავტომობილების რაოდენობა არის გაორმაგებული და ასევე არის ხშირ შემთხვევაში არაორგანიზებული და უწესრიგო მოძრაობა გარკვეულების მიერ. ასევე ძალიან ბევრია ტრანზიტული მოძრაობები და ამ კუთხით ეს ქმნის გარკვეულ შეფერხებებს. ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, 5 მიმართულებიანი გეგმა საცობების მართვის, რომელიც პასუხობს ამ გამოწვევებს. ის მოიცავს ინფრასტრუქტურის მიმართულებას, საზოგადოებრივი ტრანსპორტის მიმართულებას, რეგულირების მიმართულებას. რას იწვევს ქალაქში საცობები დროის კარგვას, ზედმეტი საწვავის მოხმარებას, გარემოს დაბინძურებას და ინვესტიციების შემცირებასაც კი. ამერიკელებმა საქართველოში ჩამოსვლამდე ის ფინანსური ზარალიც დათვალეს, რაც ქვეყანამ საცობების შედეგად მიიღო. მათი გათვლებით მხოლოდ დროის კარგვამ ბიუჯეტი 150 მილიონით დააზარალა. თუ კი ზედმეტი საწვავის გარემოს დაბინძურების და ინვესტიციების შეფერხების შედეგსაც დავითვლით, ექსპერტების აზრით ზარალის რაოდენობა ბევრად გაიზრდება. საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ საკითხის მოგვარებაში ამერიკელი ექსპერტების ჩართვა შედეგიანი იქნება. ეს არის გამოცდილების გაზიარება. ეს არის ის გაზიარება, რაც ჩვენი აზრით გამოადგება მერიას იმისთვის, რომ დახვეწოს ამ პრობლემატიკის მოგვარების საკითხები და იმედი გვაქვს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში გამოცდილების გაზიარება თან ესეთი ქალაქის როგორც ნიუ-იორკია თავისთავად ყველასთვის საინტერესო უნდა იყოს. ჭკვიანი შუქნიშნები, ესტაკადები, მოძრაობის განსატვირთად დღემდე განხორციელებული არც ერთი ღონისძიება შედეგის მომტანი არ აღმოჩნდა. როგორც გაირკვა, პრობლემაში მთავარი დამნაშავე ტაქსების მოჭარბებული რაოდენობაა, რომლებიც გზავრთა აყვანის მიზნით ქალაქში ნელა დადიან და ამიტომ მოძრაობას აფერხებენ. ამერიკული სტრატეგიის გათვალისწინებით მათ მიმართ რეგულაციების ამოქმედება უახლოეს მომავალში იგეგმება. რაც შეეხება რეგულაციის ტიპებს, ამაზე მერია განმარტებებს ჯერჯერობით არ აკეთებს. ევროსაბჭოს კორუფციის წინააღმდეგ მებრძოლ სახელმწიფოთა ჯგუფმა გრეკომ საქართველოში შემცირებული კორუფციისა და ქვეყნის საერთაშორისო ინდექსების გაუმჯობესების შესახებ ანგარიში გამოაქვეყნა.